კომპანია აკვანი მე-13 წელია უკვე ბაზარზეა, მომხმარებელს თავაზობს ახალშობილის პროდუქციას, მომავალ დედებს აქვს ფუფუნება გვესტუმროს და მისი პატარასთვის შეიძინოს ეკოლოგიურად სუფთა უმაღლესი ხარისხის პროდუქცია. ესენია საწოლები, საწოლმანეჟები, ეტლები, ჭოჭიანები, საკვების კამაგიდები თუ სხვა. ახალშობილისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ხარისხიან პროდუქციაში გაიზარდოს და ამიტომაც გვირჩევენ მომავალი დედიკოები. ამ ეტაპზე აკვანი მხოლოდ ქუთაისშია, წამოვიდა ძალიან დიდი მოთხოვნა ონლაინ გაყიდვებზე, რა თქმა უნდა, ჩვენ ჩავერთეთ ამ ონლაინ გაყიდვებში და უამრავი კმაყოფილი მომხმარებელი გვყავს. შევქმენით აკვანის შვილობილი კომპანია თოთო, სადაც უკვე მომხმარებლებს ონლაინ შეუძლიათ შეიძინოთ ახალშობილის სამოსი დაბადებიდან 18 თვემდე. შევქმენით თოთოს 30 ერთში ჩანთა, რომელშიც ყველაფერია თავმოყრილი, რაც კი ახალშობილის დაბადების პირველივე დღეებიდან სჭირდება. თოთოს 30 ერთში ჩანთაში არსებული ყველა ნივთი არის შექმნილი ჩვენი დიზაინით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არის ბავშვისთვის უსაფრთხო და კომფორტული. 30 ერთში ჩანთის იდეა როგორც პასუხისმგებლობა, ასევე სიამაყეა ჩვენთვის, იმიტომ რომ მსგავსი ტიპის ჩანთა პირველად შეიქმნა საქართველოში. ამით ვფიქრობთ, რომ შევძელით ამოვხსნათ ის თავსატეხი, რაც აიღონ მომავალმა დედიკოებმა სამშობიაროში და რა სამოსი დასჭირდებათ პირველ დღეებში პატარებს. You.